All time hotel-ul გითხარი ბარო. აუ, all time hotel-ი არ მოთქმევინოთ რა. რა მეედი ვინც გაგიხარდება, ვინც შაბლონი ჩამოთვალე წეღა მოკვე და სუბიექტური შევინგი ყარდა, ვინ მოგწონდა და ვისკენ იხრებოდი. მაუ შაკი? შაკი ცენტრზე. აი, ცენტრი გვაქვს. ლებრონი? სამზე ლებრონი. სუბიექტურადი გვაქვს. დანკანი? 4-ზე დანკანი. ძიმებს გვაქვს. ეხა ჯორდანი არ მახსოვს, მაგრამ ნუ ჯორდანი რა, ანუ არ მაინ ჩაბლონზე წახვედი. ანუ კარგად მიდი ხარ, რო იცოდე. და გამთამაშებელი გინდა. აუ, ეხა ისეთ ვიღაც შე, ის ვინ მომწონდა ძალიან? ეხა ვინც გინდა, ჩასვით შეგვიძლია ლებრონი გადავიყვანოთ და ჯი გამთამაშებლად ვინც არ უნდა თქო. არა, ჯეისონ კიდია, ტონი პარკერი მომწონდა ძალიან. აი, პირველად ახსენეს ტონი პარკერი და ანუ რა მქონდა იცი, ანუ თუ მისდიოდა თამაში რო ძალიან, აი, ყველაფერი რო შეეძლო ეგეთი ტიპი იყო. აი, ხუთეულის კაცი არ არის ნაღდად, მაგრამ და მე ხუთო რა, ნუ ნებისმიერ ხუთეულს მოუხდებოდ და მე რომ გითხო. მე ექვსე კაცური, მე ექვსე კაცი გითხარი. აი, ჯინობილური ჯამალ ხორდი და მანუ ყველაზე ხირად ხსენებოდია. ხო, ხო, რასა უნდა მე 6 კაცზე ყველაზე გვახსენებდა. დამწრთნელი. დამწრთნელი კი. აი, ვინ გახსენდება ისეთ? მე კი ხვდები ვისაც სიტყვი, მაგრამ მაინც. აა, ვის სიტყვიაა? გრეგ პოპოვიჩი. ხო. ნელი პოპოვიჩი, მე 6 კაცი გადაგვჭა და ეგ არის. აი, დურანტი იყოს მან. დურანტზე იყოს დურანტი. იყოს დურანტი. მაგრამ მევასება. კლიშე, ჩვენ არ ვღვით იმას, შაბლონურ მიდგომას არ ვღვით, მაგრამ ეს ისე პირველზე ყავს ტონი პარკერი, 2-ზე ჯორდანი, 3-ზე ლებრონი, 4-ზე დანკანი, 5-ზე შაკი და დურანტი მე 6-ზე. მიდი და მოუგია ხოლმე.